მოგესალმებით, თქვენ უყურებთ სამედიცინო პოდკასტ ნინო მარღიშვილთან ერთად და როგორც ყოველთვის ვსაუბრობთ საინტერესო და აქტუალურ თემებზე. ჩვენი დღევანდელი ვიდეო ეპიზოდის თემა არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და საინტერესო. ეს არის ფარისებრი ჯირკვლის დაავადებები. ფარისებრი ჯირკვალი არის ძალიან პატარა ორგანო, მაგრამ მოქმედებს ძალიან ბევრ სხვა ორგანოზე და ორგანოთა სისტემაზე ადამიანის ორგანიზმში. ფარისებრი ჯირკვალზე დამოკიდებული შეიძლება იყოს როგორც ჩვენი განწყობა, ენერგია, ძილის ხარისხი, წონა, გულის მუშაობა, მხედველობა, ასევე რეპროდუქციული სისტემაც კი. არის ხშირად, რომ სხვა ყველა ანალიზი ადამიანის ნორმაში აქვს, მაგრამ მაინც ვერ გრძნობს თავს კარგად, არის მუდმივად დაღლილი, აქვს სისუსტის შეგრძნება. ამ შემთხვევაში ძალიან კარგი იქნება თუ ასეთი ადამიანები გამოიკვლიებიან ფარისებრი ჯირკვალს. ასევე ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის დარღვევის მიხედვით შეიძლება ფუნქცია იყოს როგორც დაკლებული, ასევე მომატებული და სხვადასხვა დაავადებებთან გვაქვს ამ შემთხვევაში საქმე. განვიხილავთ ერთ-ერთ ისეთ დაავადებას, როგორც არის გრეივსის დაავადება, რომელიც ძალიან ფართედ გავრცელდა ამ ბოლო დროს და საკმაოდ სერიოზულ დაზიანებას იწვევს სხვა ორგანოების მხრივ. ასევე სასარგებლო რჩევებს მოგცემს ჩვენი სტუმარი იმ საკვებთან დაკავშირებით, პრეპარატების მიღების წესთან დაკავშირებით, ექიმთან ვიზიტთან დაკავშირებით, ამ და ბევრ სხვა საინტერესო თემაზე ჩვენ სტუმრად მოვიწვიეთ კლინიკა N-Medic's ექიმი ენდოკრინოლოგი ნინო ხაბეიშვილი და ის და თქვენს კითხვებს ამომწურავად უპასუხებს აუცილებლად. ძალიან საინტერესო თემა გველოდება, დარჩით ჩვენთან და არ დაგავიწყდეთ ჩვენი გვერდის გამოწერა, რომ არ გამოგრჩეთ სხვა საინტერესო სიახლეები. კაპიტან ნინო, დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. მადლობა, მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ძალიან საინტერესო და აქტუალური თემა გვაქვს დღეისათვის ჩვენ შერჩეული, ფარისებრი ჯირკვალი. პატარა ორგანოა, როგორც დასაწყისში აღვნიშნე, მაგრამ ძალიან ბევრ ორგანოზე და ორგანოთა სისტემაზე მოქმედებს. მე მინდა ჩვენს მსმენელს თქვენ აუხსნათ, რა წარმოადგენს ეს ფარისებრი ჯირკვალი და რა ფუნქცია აქვს მას ჩვენს ორგანიზმში, რა ფუნქციას ასრულებს ჩვენს ორგანიზმში ეს პატარა და მნიშვნელოვანი ორგანო. როგორც უკვე აღნიშნეთ, ფარისებრი ჯირკვალი ერთ-ერთი ენდოკრინული ორგანოა, რომელიც უმნიშვნელოვანეს ფუნქციას ასრულებს. არსებობს უფრო, თქვათ, ზომის მიხედვით ნამდვილად არ არის ენდოკრინოლოგიაში უფრო მნიშვნელოვანი ჰიპოფიზი, რომელიც უფრო მეტ და მნიშვნელოვან ფუნქციას ასრულებს, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ფარისებრი ჯირკვის დაავადებები საკმაოდ გავრცელებულია, მაღალი გავრცელებით ხასიათდება, მრავალფეროვანია, სხვადასხვა დაავადება სტრუქტურული თუ ფუნქციის დარღვევით მიმდინარე, ამიტომ უფრო აქტუალურია, რა თქმა უნდა, ფარისებრი ჯირკვალი, რომელიც მდებარეობს ჩვენი კისრის წინაზე დაპირზე, საკმაოდ პატარა ზომის არის, პეპლის ფორმა აქვს, მისი მიერ სინთეზირებული ჰორმონები მოქმედებს უჯრედულ დონეზე, ყველა ნებისმიერი ქსოვილის და ორგანოს, ანუ ორგანოთა სისტემის ფუნქციონირებაზე აისახება, როგორც ფუნქციის დაქვეითება, ასევე მომატება. როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, დაწყებული მსუბუქი სიმპტომატიკიდან, სისუსტე, მოთენთილობა და ასე შემდეგ შეიძლება უმძიმეს სიმპტომებამდე მივიდეთ და ლეტალურ, ანუ საკმაოდ რთულ გამოსავალამდე იქ გამომდინარე თუ რა ხანგრძლივობით გრძელდება ფარისებრი ჯირკვის ფუნქციის დარღვევა, არ აქვს მნიშვნელობა ფუნქციის დაქვეითება არის ეს თუ მომატება, დროულად მიმართავს თუ არა ექიმს, ძალიან ხშირად დროული მიმართვის შემთხვევაში მხოლოდ სიცოცხლის ცხოვრების ხარისხის უმნიშვნელო გაუარესების შემთხვევაში ხდება ფუნქციის დარღვევის, მსუბუქი ფუნქციის დარღვევის დიაგნოსტირება და დროული მკურნალობით ძალიან მსუბუქად ხდება აღნიშნული პრობლემის მოგვარება, თუმცა დაგვიანებულ შემთხვევებში ძალიან ხშირად უკვე დაწყებული მკურნალობის მიუხედავად უკვე შეუქცევადი პროცესები არის ორგანოთა სისტემებში, გულსის დაღრდა, რეპროდუქციული მიმართულებით და ასე შემდეგ, რაც შეიძლება არ მოხდეს აღდგენა სრული და დაგვიტოვოს სხვადასხვა დაავადებას, სხვადასხვა სისტემის. რაც უფრო ადრე მიმართავ და ექიმს და ადრე მოხდება დიაგნოსტირება დაავადების სრული გამოჯანმრთელებისთვის, ეს უფრო მეტ ფორას გვაძლევს და უფრო მეტი შანსია, რომ სრულად დაუბრუნდეთ ცხოვრების ხარისხს. ჩვენ დაავადებებს, როგორც თქვით, თავში კიდევ შევეხებით სწრილად. აქ მინდა გკითხოთ, რამდენად დიდ როლს თამაშობს გენეტიკური განწყობა.
არის გენეტიკური ფაქტორი მნიშვნელოვანი ფარისებრი ჯირკვლის დაავადებებში. რა თქმა უნდა, მემკვიდრულ განწყობას გენეტიკურ ფაქტორებს მნიშვნელობა აქვს. იქიდან გამომდინარე, რომ უმეტესობა ფარისებრი ჯირკვის დაავადება აუტოიმუნურია, მემკვიდრულ განწყობას ნამდვილად აქვს მნიშვნელობა, თუმცა არსებობს იშვიათი დაავადებები, მათ შორის ფარისებრი ჯირკვის ერთ-ერთი აგრესიული სიმსივნე, რომელიც გენეტიკური სინდრომების შემადგენლობაში შედის, რომელიც უშუალოდ გენეტიკასთან არის კავშირში და ამ იშვიათი დაავადებების დიაგნოსტირების დროს პირველი რიგის ნათესავების სკრინინგული კვლევა უნიშნელოვანესი, ანუ მემკვიდრული განწყობა გადაეცემა, თუმცა მემკვიდრული ფაქტორის არარსებობა ნამდვილად ვერ გამორიცხავს ფარისებრი ჯირკვის დაავადებების გასაგებია, დიდი მადლობა. ასევე მინდა გითხოთ რისკ ჯგუფები ასაკის და სქესის მიხედვით თუ არსებობს კიდევ. როგორც ცნობილია, დედრობით სქესში უფრო მეტად არის, ქალებში უფრო ხშირად არის დაავადება, 3-4-5 მეტადაც არის და უფრო მეტად რეპროდუქციულ ასაკში. თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ამრობით სქესთან არ გვხვდება, რა თქმა უნდა, ნებისმიერი ფარისებრი ჯირკვის დაავადება გვხვდება მამრობით სქესის წარმომადგენლებში. ხშირად უბრალოდ დედრობით ესეთი სპეციფიკაც არის ბავშვებშიც შედარებით ხშირია, თუმცა როდესაც კვანძი გვაქვს, ითვლება რომ ალბათობა უფრო ავტიზმიანი სიმსივნის ალბათობა შედარებით ხშირია მამაკაცებში ვიდრე ქალებში. ამიტომ სკრინინგული კვლევა ყველასთვის აუცილებელია. კი ბატონო, გადავიდეთ შემდეგ ეტაპზე სიმპტომები და პირველად გამოვლინებებს რაც შეეხება ჩვენ ვისაუბრეთ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ორგანო და საკმაოდ შემაწუხებელი სიმპტომატიკა ახასიათებს თვითონ დაავადებას, მაგრამ რამდენად შესაძლებელია რომ უსიმპტომოდ მიმდინარეობდეს დაავადება, ვერ მიხვდეთ, ფარულად მიმდინარეობდეს და თუ სიმპტომები გვაქვს ამ შემთხვევაში რა სიმპტომებს უნდა მივაქციოთ განსაკუთრებით ყურადღება, ანუ რა უნდა იყოს განგაშის ძარი იმისთვის, რომ აუცილებლად მიმართოთ ენდოკრინოლოგს და ჩავიტაროთ ფარისებრი ჯირკვის სკრინინგი. ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა, რადგან საკმაოდ სერიოზული ფარისებრი ჯირკვის ერთ-ერთი სერიოზული დაავადება შეიძლება მიმდინარეობდეს აბსოლუტურად უსიმპტომოდ. ეს არის ფარისებრი ჯირკვის კიბო, რომელიც საკმაოდ გავრცელებულია, შედარებით ნაკლებად აგრესიულია, ვიდრე თქვათ სხვა ავტიზმიანი სიმსივნეები, თუმცა კიბოა და რა თქმა უნდა ავტიზმიანი სიმსივნეა, შეიძლება წლების განმავლობაში მიმდინარეობდეს აბსოლუტურად უსიმპტომოდ. კიდან გამომდინარე თუ რა ზომის არის, რა მდებარეობა აქვს, რადგან შესაძლოა ფარისებრი ჯირკვის ფუნქცია იყოს შენახული. სიმპტომებს ფარისებრი ჯირკვალი იძლევა მაშინ, როდესაც ფუნქციის დარღვევა ხდება. და ფარისებრი ჯირკვის კიბო შემთხვევაში საკმაოდ ხშირად ფარისებრი ჯირკვის ფუნქცია შენარჩუნებულია, საკმაოდ დიდ ზომებს შეიძლება მიაღწიოს კიბომ და მხოლოდ მაშინ ხდება სიმპტომების გამოვლენა თუ ფუნქცია პარალელურად დაქვეითდა ან მდებარეობა აქვს ისეთი რომ თქვათ ხორხის შებრუნებით ნერვსა და ხმის ჩახლის შებრუნებული ნერვით მოჭრის შეგრძნება და ასე შემდეგ. რაც შეეხება მსუბუქ სიმპტომატიკას, როდესაც ფარისებრი ჯირკვის ფუნქცია ქვეითდება ეტაპობრივად ნელ-ნელა ხდება ამ სიმპტომებთან შეგუება, ადაპტირება, ესე ვთქვათ, რადგან უცბად არ ხდება ფუნქციის დაქვეითება, ადამიანი ფიქრობს, რომ ეს მისთვის ბუნებრივი მოვლენა, ეს ასე უნდა ხდებოდეს, ასე უნდა იღლებოდეს. ანუ სიმპტომები არის ესეთი: ადვილად აღლა, საერთო სისუსტე, მოთენთილობა, კანის სიმშრალე, თმისცვენა, ფრჩხილების მტრევადობა, წონაში მატება, კუჭის მოქმედების პრობლემები. არ არის აუცილებელი, რომ ყველა სიმპტომი იყოს სახეზე, ყაბზობის სახით შეიძლება გქონდეს, ან მენსტრუალური ციკლის რეგულარობის დარღვევა ქალებში, რა თქმა უნდა. ეს სიმპტომები იმდენად ნელ-ნელა და ეტაპობრივად ვითარდება, რომ ის თulis შეიძლება ჩათვალოს საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში, რომ ეს მისთვის ბუნებრივი მდგომარეობა სანამ საკმაოდ შემაწუხებელი არ გახდება. ამიტომ იმდენად ზოგადი სიმპტომატიკა, ამ ჩამოთვლილი სიმპტომები, კონცენტრაციის უნარის დაქვეითება, მეხსიერების დაქვეითება მათ შორის საკმაოდ ხშირად აწუხებთ ადამიანებს მსგავსი ჩივილები. რაც შეეხება ფუნქციის გაძლიერება, შედარებით ტოქსიკოზი, თირეოტოქსიკოზი მიმდინარე დაავადებები, სხვადასხვა დაავადება არის თირეოტოქსიკოზით მიმდინარე, ეს არ უნდა გამოგვეპაროს, თუმცა ჩივილები ერთი და იგივეა, როდესაც ფარისებრი ჯირკვლის ფუნქცია ძლიერდება, ხშირად მოსახლეობაში შხამიან ჩიხუსაც ეძახიან მას, შედარებით უფრო თვალსაჩინოა და ამ დროს უფრო მეტად ხდება მიმართვიანობა, უფრო მეტად შემაწუხებელია, რადგან ნივთიერებათა წლოცვი ძლიერდება, ადამიანს აქვს წონაში კლება, თუმცა არ არის ყოველთვის აუცილებელი
მართალი რომ იყოს წონაში კლება, შინაგანი აფორიაქება, ხელების და კიდურების კანკალი ან შინაგანი კანკალი. ძალიან ხშირად არის მოუსვენრობა, გაურკვეველი შფოთვები, ხშირად ფსიქიატრსაც მიმართავენ მსგავსი პაციენტები, ოფლიანობა, არტერიული წნევის მატება, გულისცემის აჩქარება, გულის ფრიალი, ჰაერის უკმარისობა, შესაძლოა იყოს კუჭის მოქმედების გახშირება და თქვათ მენსტრუალური ციკლის რეგულარობის დარღვევაც და თვალის სიმპტომატიკა მეტად თუ არის ამ დაავადებასთან ერთად თვალის სიმპტომატიკა, ანუ წინ წამოწეული თვალები, ტკივილი, სხახუნის შეგრძნება თვალებში, უცხო სხეულის შეგრძნება, ასეთ დროს ნამდვილად მიმართავს ადამიანი ოფთალმოლოგს მაინც იმდენად შემაწუხებელია, თუმცა საკმაოდ თუ სუბუქი მიმდინარეობა ახასიათებს, შეიძლება საკმაოდ დააგვიანოს მიმართვიანობა ან სხვა სპეციალობის ექიმის მიმართოს. საბედნიეროდ სხვა სპეციალობის ექიმები საკმაოდ დროულად აკონტროლებენ თიროიდულ სტატუსს და ძალიან ენდოკრინოლოგთან. გასაგებია, მე მინდა ასეთი რაღაც კითხოთ პირობითად თუ არ არის ისეთი შემაწუხებელი სიმპტომი, რომელიც გვაფიქრებინებთ, რომ აუცილებლად უნდა მიმართოთ ენდოკრინოლოგს და ეჭვი არის ფარისებრი ჯირკვლის პათოლოგიაზე, სკრინინგული კვლევები რამდენ ხანში ერთხელ არის სასურველი, რომ ჩავიტაროთ და რამდენი წლიდან არის სასურველი, რა ასაკიდან, ხო? ესეთი გაწერილი სკრინინგული კვლევა რა ასაკიდან უნდა ჩატარდეს, სამწუხაროდ არ გვიწერენ უცხოურ ლიტერატურაში, რადგან ეს დაკავშირებულია გარკვეულ დაზღვევის ხარჯებთან და ასე შემდეგ და მითითებული გვაქვს მხოლოდ რისკ ჯგუფში არსებული ადამიანებისთვის ჩავატაროთ სკრინინგული კვლევა, თუმცა როგორც აღნიშნეთ, ფარისებრი ჯირკვის კიბო სრულიად თუ სიმპტომად მიმდინარეობს, ამიტომ ჩვენ ხა მე ვთქვათ ბავშვთა ენდოკრინოლოგი არ ვარ და ამიტომ დასრული ასაკიდან ვიტყვი ნებისმიერი ასაკიდან დასრული ასაკიდან სასურველია დროულად გაკეთდეს ფარისებრი ჯირკვის ულტრაბგერითი კვლევა თუ არ არის წარმონაქმნი შეიძლება შემდეგ დავგეგოთ 2 წელიწადში ან თუნდაც 5 წელიწადში ერთხელ სკრინინგულად ფარისებრი ჯირკვის ულტრაბგერითი კვლევა რა თქმა უნდა რაც შეეხება ანალიზებს თუ სიმპტომები არ არის თუ ადამიანი ინფორმირებულია შეგვიძლია ესეც უფრო დიდი შუალედით გავაკეთოთ 2 წელიწადში ერთხელ იქიდან გამომდინარე რომ ზოგადი სიმპტომატიკა და საკმაოდ ხშირად გეგმიური კვლევების დროს რომელიც თქვათ ჩატარდა სკრინინგულად იგივე გარკვეული შემოწმების თვალსაზრისით ხშირად დაფიქსირებულა ეს სუბკლინიკური ჰიპოთირეოს ვეძახით ჩვენ როდესაც თირეოტროპული ჰორმონი იმატებს და თავისუფალი თიროქსინის დონე ჯერ კიდევ შენარჩუნებულია და მე აღმოჩნდება რომ გარკვეული ჩივილები ადამიანს თქვათ აქვს. კი ბატონო თქვენ ახსენეთ ეკოსკოპიური კვლევა. აქვე თქვით თირეოტროპული ჰორმონის მომატება. TSH-ი ესე ეძახიან. ხო, პოპულარულ ენაზე ეს თქვათ ჩვენი მოსახლეობისთვის უფრო გასაგები რო იყოს და ასე სკრინინგულ კვლევებში შეიძლება შედიოდეს როგორც ეკოსკოპია, ისე ჰორმონის TSH-ის და თავისუფალი FT3-ის გამოკვლევა, ხო? FT4-ის უკაცრავად. ტრიოთირის არის ხო? კი ბატონო. FT4-ის, ანუ FT4, როდესაც შენარჩუნებულია და TSH-ის მომატებულია. ამ შემთხვევაში ეს კვლევები საკმარისია, რას ვაკეთებთ კიდევ რა? თუ TSH-ი მომატებულია და თავისუფალი თიროქსინის ფრაქცია ნუ FT4 ნორმის ფარგლებში გვაქვს, ამას ქვია სუბკლინიკური ჰიპოთირეოზი. ანუ ფარისებრი ჯირკვის ფუნქცია ნელ-ნელა დაქვეითდა, მაგრამ თირეოტროპულმა ჰორმონმა TSH-მა, რომელიც ჰიპოფიზში გამომუშავდება, რომელიც ვახსენე დასაწყისში, მოახერხა ის, რომ გაუკეთა სტიმულაცია ფარისებრი ჯირკვალს, ამის გამო მოიმატა, რომ აამუშავოს ფარისებრი ჯირკვალი. და ჯერჯერობით ადამიანმა შეიძლება ვერ იგრძნოს ის ჩივილები, იმიტომ რომ თვის აქტიური ფრაქცია ფარისებრი ჯირკვის აქტიური ფრაქცია ჰორმონი ჯერჯერობით ნორმის ფარგლებშია. მიდგომა არის სხვადასხვაგვარი, იქიდან ინდივიდუალური. ვაკეთებთ აუცილებლად ანტისხეულების ანალიზს, არის თუ არა აუტოიმუნური თიროიდიტი, იგივე ჰაშიმოტოს თიროიდიტი, რაც ყველაზე გავრცელებული დაავადებაა, თქვათ ფარისებრი ჯირკვის დაავადებებს შორის და რამდენად არის გამოხატული ჩივილები, ჰიპოთირეოზისთვის დამახასიათებელი ჩივილები. თუ ადამიანი ენერგიულია, არანაირი ჩივილი არ აქვს ჰიპოთირეოზისთვის დამახასიათებელი, ფარისებრი ჯირკვალში ულტრაბგერითი კვლევით არ არის კვანძოვანი წარმონაქმნი, შესაძლოა არც დაინიშნოს აღნიშნული პრეპარატი, მაგრამ აუცილებლად უნდა დავგვეკობოთ მომდევნო კვლევა მინიმუმ 3 თვის შემდეგ.
ანუ უნდა მოხდეს დინამიკაში დაკვირვება და ჩივილების გაჩენის შემთხვევაში უკვე დაინიშნოს პრეპარატი. რო თუ სწორად გავიგე, დავაზუსტებ, სკრინინგული კვლევებისთვის აუცილებელია ექიმთან კონსულტაცია, ფარისებრი ჯირკვლის ეკოსკოპია და თირეოტროპული ჰორმონის და თავისუფალი თიროქსინის განსაზღვრა. თუ აქ ყველაფერი რიგზეა და არ არის ცვლილება, პაციენტი ჯანმრთელია მიმართულებით და შეუძლია თქვათ რამოდენიმე წელიწადში კიდევ სკრინინგის სახით ჩაიტაროს კვლევა, თუ აქ ცვლილება გამოვლინდა გაფართოებული კვლევები ინიშნება და ინიშნება ანტისხეულზეც ანალიზი და ეს ერთობლივი ორივე ანალიზი ჰორმონებს და ანტისხეულებზე ექიმს აძლევს უკვე დიაგნოზის დასმის საშუალებას. და რაც შეეხება თუ აღმოჩნდა კვანძი ეკოსკოპიაზე, აი ამ შემთხვევაში როგორ ვიქცევით? ყველა შემთხვევაში ბიოპსიაზე მიდის პაციენტი? რა თქმა უნდა, არავითარ შემთხვევაში, რადგან კვანძები საკმაოდ გავრცელებულია როგორც მსოფლიოში, ასევე საქართველოში მოსახლეობის 60-დან 70%-მდე შეიძლება ფარისებრ ჯირკვალში აღმოვაჩინოთ კვანძი და მხოლოდ ბიოპსიას ვატარებთ იმ შემთხვევაში, თუ არის შესაბამისი მახასიათებლები ულტრაბგერითი კვლევით. ჩვენ გვაქვს ძალიან დაწვრილებით გაწერილი რეკომენდაციები იქიდან გამომდინარე, რომ ფარისებრი ჯირკვლის კიბო გავრცელებული კიბოზე მაქვს საუბარი და არა შედარებით იშვიათ და აგრესიულ ფორმებზე არ ვსაუბრობ. პაპილური კარცინომა ეს არის ყველაზე მეტად გავრცელებული კიბო, არის ნაკლებად აგრესიული მიმდინარეობით, შესაბამისად ულტრაბგერითი კვლევით შეიძლება ისეს მკვეთრად არ იყოს გამოხატული ცვლილებები, როგორც ვთქვათ, ზოგადად სხვა აგრესიული სიმსივნეების შემთხვევაში. ამიტომ ჩვენ გვაქვს კონკრეტული პროტოკოლი, რა ზომაზე, როგორი მახასიათებლების მიხედვით შევარჩიოთ კვანძის ბიოპსიად. სპეციალური პროტოკოლები არსებობს, რომლის მიხედვითაც ბიოპსიისთვის პაციენტები ძალიან მნიშვნელოვანი არის ულტრაბგერა იყოს კომპეტენტური სპეციალისტის მიერ ჩატარებული კვანძის სამ ზომაში იყოს გაზომილი და ზომის თანმიმდევრობებსაც აქვს მნიშვნელობა, ვინაიდან ფორმას აქვს მნიშვნელობა მაღალი, ვიდრე განიერი კვანძი ერთ-ერთი ცუდი მახასიათებელია და თუ სამ ზომაში არ არის დაწერილი და ეს მითითებული არ არის, ეს ერთ-ერთი ცუდი მახასიათებელი შეიძლება გამოგვჩნდეს. ასევე ეკოგენობა უნდა იყოს აღწერილი. მკვეთრად ჰიპოეკოგენოა, ეკოგენობა დაქვეითებულია, ეკოგენობა დაქვეითებულია, იზო თუ ჰიპერეკოგენულია. თუ კომპლექსური შენების, რომელიც ვაფასებთ კალცინატებს, ფიბროზულ ჩანართებს, ასე შემდეგ კონტურს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და შემდეგ ვარჩევთ მხოლოდ საბიოპსიეთ კვანძს. კი ბატონო, აქვე მითია თუ რეალობის რუბრიკიდან მინდა შეგეკითხოთ ესეთი რაღაც ჩვენს მოსახლეობაში ხშირად შემხვედრია ეს საუბარი ცივი კვანძი, ცხელი კვანძი, ცივი კვანძი საშიშია, ცხელი კვანძი არ არის ან პირიქით, ხო და ეს მინდა რომ განვმარტოთ ჩვენს მოსახლეობას, რატომ ვეძახით ეს ასე და რა განსხვავებაა და მართალია თუ არა რომ რომელიმე უფრო საშიშია ან ნაკლებად საშიშია. ნახეთ როგორ არის ცივი კვანძი და ცხელი კვანძი ეს ჩვეულებრივი სამედიცინო ტერმინია, როდესაც არის თირეოტოქსიკოზი, ანუ შხამიანი ჭიყვე, ესე ვთქვათ, გრეივსის დაავადება, ან შესაძლოა არ იყოს დაავადება, კვლევის პროცესში აუცილებლად ვატარებთ ერთ-ერთ გამოკვლევას სცინტიგრაფიას, იმისთვის რომ დავინახოთ, რამდენად აქტიურად ხდება რადიოაქტიური ნივთიერების ჩართვა. ანუ თვითონ ფარისებრი ჯირკვალი არის ფუნქციურად აქტიური, ანუ ფარისებრი ჯირკვლის ქსოვილი გამოიმუშავებს ამ ფარისებრის ჰორმონს, თუ ანთებითი პროცესის შედეგად დაიშალა ფარისებრი ჯირკვალი და არსებული ჰორმონი გადმოვიდა სისხლში, თუ კვანძი არის ფუნქციურად აქტიური. ეს არის ტოქსიური ადენომა. ძალიან ხშირად, როცა მრავალკვანძოვანი ჭიღვია და ხდება სცინტიგრაფიის ჩატარება, სწორედ თუ ულტრაბგერითი მახასიათებლით შევარჩიეთ ჩვენ კვანძი, რომელიც მაღალი რისკის მატარებელია, ღვთისმშობიანობის მაღალი რისკის მატარებელია, თუ სცინტიგრაფიით ამ კვანძმა არ ჩაირთო ეს, ანუ თვითონ ფუნქციურად აქტიური არ არის, რა თქმა უნდა არის უფრო რისკი რომ ეს იყოს ღვთისმშობიანი. თუ მოხდა კვანძის მიერ ჩართვა, ანუ თვითონ ფუნქციურად აქტიურია, უფრო დაბალია რისკი, თუმცა არსებობს ვთქვათ ფოლიკულური კარცინომის შემთხვევაში ისეთი შემთხვევა, როდესაც შესაძლოა იყოს მომატებული ჩართვა კვანძის მიერ და იყოს ღვთისმშობიანი სიმსივნე, მაგრამ ალბათობა ამ ცივი კვანძის შემთხვევაში უფრო მაღალია ნამდვილად. თუ ულტრაბგერითი მახასიათებლებიც, რა თქმა უნდა, რისკის მატარებელია, თუ რისკის მატარებელი არ არის, ნამდვილად არ ნიშნავს ცივი კვანძი ცალსახად ღვთისმშობიან სიმსივნეს. გასაგებია თქვენ ახსენეთ გრეივსის დაავადება საუბარში.
აუტოიმუნური ჰიპერთიროიდოზი? ესე. კი, სამედიცინო სახელწოდება. საკმაოდ გავრცელებული დაავადებაა და არა მხოლოდ მეტაბოლურ, არამედ კარდიოლოგიურ, ნევროლოგიურ და ოფთალმოლოგიურ სიმპტომატიკასაც იწვევს, როგორც ვიცი და ამ შემთხვევაში სწორი მკურნალობა და დროული დიაგნოსტიკა გადამწყვეტია. მინდა უთხრათ ჩვენ მსმენელს ამ დაავადების შესახებ ცოტა უფრო მეტი, ვიდრე მხოლოდ სახელწოდება, რას მიაქციან ყურადღება, როდის მიმართონ ექიმს, მე როგორც ვიცი, არის ძალიან კარგი კვლევა დაწყებული ამ დაავადების მიმართულებით, თქვენ ერთ-ერთი მონაზირი ხართ, მკვლევარი ხართ ამ კვლევაში და მინდა რომ ამასთან დაკავშირებით უთხრათ ჩვენს მსმენელს. გრეისის დაავადება ერთ-ერთი თირეოტოქსიკოზის გამოვლენილი ერთ-ერთი აუტოიმუნური დაავადება, საკმაოდ გავრცელებული და ძალიან მნიშვნელოვანია მოსახლეობას კონდეს ინფორმაცია მის შესახებ, იმისთვის რომ არ მივიდეს დაგვიანებით და არ განვითარდეს ზუსტად რაც ახსენეთ კარდიოლოგიური პრობლემა, ოფთალმოლოგიური პრობლემა, საკმაოდ ხშირად დაავადების დაწყებიდან რამდენიმე თვის შემდეგ იწყება და დროული მკურნალობას აქვს მნიშვნელობა. ეს გამოვლინდება შემდეგი სიმპტომებით. გულისცემის აჩქარება, ოფლიანობა, წონის კლება, შინაგანი აფორიაქება, როგორც ვთქვით უკვე ხელების კანკალი, ხელების კიდურების კანკალი ან შინაგანი კანკალი, შფოთვებიც არის ხოლმე, უძილობა, შესაძლოა იყოს კუჭის მოქმედების გახშირება და თვალის სიმპტომატიკა, თვალები ოდნავ წინ წამოწეული თვალები, გააჩნია ხარისხ, შესაძლოა თვალის სიმპტომატიკა საერთოდ არ იყოს, შესაძლოა იყოს მხოლოდ უსიამოვნო შეგრძნება თვალებში, ცრემლდენა, უცხო სხეულის შეგრძნება, ან შესაძლოა იყოს მკვეთრად გამოხატული, როდესაც თვალები მკვეთრად წინ იწევს, კაკლის მოძრაობა შეზღუდულია, მტკივნეულია, რაც საკმაოდ შემახსოვრებელია და ამ ეტაპზე ნამდვილად მიმართავს პაციენტი ექიმს, თუმცა დროული მიმართვიანობა შესაძლოა არ იყოს, როდესაც თქვა გულისცემის აჩქარება, ოფლიანობა, კანკალი, შინაგანი კანკალი და ხელების კანკალი და ესეთი წონის უმიზეზო კლება აუცილებლად უნდა მიმართოთ ექიმს. თუმცა არის შემთხვევები, როდესაც წონის კლება ნამდვილად არ არის. ზუსტად დღეს მყავდა ესეთი პაციენტი, რომელმაც პირიქით მოიმატა, ესეც შესაძლებელია, რადგან ნივთიერებათა ცვლის გაძლიერების შედეგად ხდება მადის მატება და შესაძლოა იყოს წონის მატება იშვიათ შემთხვევაში, თუმცა უფრო ხშირ შემთხვევაში გვაქვს წონის უმიზეზო კლება, მიუხედავად იმისა, რომ კარგად იკვებება ადამიანი პირიქით, უფრო მეტადაც ღებულობს საკვებს, ხდება აუხსნელი წონის კლება. საკმაოდ აგრესიული დაავადება, გამომუშავდება ანტისხეულები, ორგანიზმი ვერ ცნობს ანტისხეული, როგორც იცით, საკუთარ ორგანოს და აუტოიმუნური პროცესია. ეს არის კი, რომ ანტისხეული უკავშირდება ფარისებრ ჯირკვალს და იწვევს მის გააქტიურებას. მნიშვნელოვნად გააქტიურებას, საკმაოდ აგრესიული მიმდინარეობით ხასიათდება და ეს გააქტიურებული ფარისებრი ჯირკვალი უკვე მოქმედებს თუ ასაკში ვითარდება, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვნად ეს თირეოტოქსიური გული ესეთი ტერმინიც არსებობს გულზე მნიშვნელოვნად ახდენს გამოცემების ორგანოა და გადიდებას არა თირეოტოქსიური გული, ანუ გულისცემის აჩქარებას, ნევის მატებას და გასაგებია ვიქრე ხო კიდე რამე გაჩნია რა ეტაპზე მივა, რა თქმა უნდა, ორგანულ ცვლილებებსაც იწვევს თუ დაგვიანებითია და ტოქსიკოზის მოხსნა არ მოხდა. რაც შეეხება კვლევას, სწორედ ამისთვის არის ეს კვლევა, როდესაც მიმდინარეობს დაავადება აგრესიულად და მიუხედავად სპეციფიური მკურნალობისა, ეს ტოქსიკოზი მეორდება, იწყება თავიდან ტოქსიკოზი, ვიწყებთ თავიდან თიროსტატულ მკურნალობას, რომელიც თქვათ არც თუ ისეთი უსაფრთხო პრეპარატია, საკმაოდ ხშირად შევხვდებით ხოლმე მოსახლეობაში, რომ ამ პრეპარატს თიროზოლი, მერკაზოლი ესეთ სახელწოდებით ღებულობენ წლების განმავლობაში, ყოველად დაუშვებელი აღნიშნული პრეპარატის წლების განმავლობაში მიღება, ექიმის დანიშნულებით მკურნალობა გრეივსის დაავადების გრძელდება 2 წლის განმავლობაში, თუ მოგვცა რეციდივი, ან თავიდან წამოვიდა სტანდარტული სწორი მკურნალობის დასრულების შემდეგ თავიდან ვიწყებთ მკურნალობას და სასურველია ვთქვათ ოპერაციული მკურნალობა, რადიოაქტიური იოდით მკურნალობა და არ უნდა გავაგრძელოთ ეს პრეპარატი მთელი ცხოვრების განმავლობაში, რადგან მოქმედებს ღვიძლზე, სისხლზე და ასე შემდეგ. ეს არ არის ის პრეპარატი, ხშირად ეშლებათ ხოლმე ლევოთიროქსინში, ეუთიროქსში, ელთიროქსინში, რომელიც აბსოლუტურად უსაფრთხო პრეპარატია და უპრობლემოდ შეიძლება მთელი ცხოვრების განმავლობაში მივიღოთ და საკმაოდ ხანგრძლივად ღებულობენ არასწორად აღნიშნულ პრეპარატს და თავს უკეთ იგრძნობენ თუ არა, შეწყვეტენ ექიმთან ვიზიტს,
აგრძელებენ აღნიშნულ პრეპარატს, მე ვითარდება რეციდივი, მე თვითნებურად მოამატებენ, რაც საკმაოდ ვნებს ჯანმრთელობას. ძალიან გეთანხმებით, ეს თვითმკურნალობა ძალიან გავრცელებული არის სამწუხაროდ ჩვენთან და სავალალო შედეგებამდეც მივყავართ ხშირ შემთხვევაში. ამიტომ ჩვენს მსმენელს მინდა ვუთხრა, რომ გრეივსის დაავადებასთან დაკავშირებით არის ძალიან კარგი კვლევა, ერთ-ერთი თანამკვლევარია ჩვენი სტუმარი ექიმი კაბატონი ნინო. კლინიკა ინმედიცში თქვენ შეგიძლიათ გარკვეული კვლევები უფასოდ ჩაიტაროთ და ჩაერთოთ ამ კვლევაში. რაც შეეხება კვლევებში ჩართვის კრიტერიუმებს კაბატონინო გვეტყვის ახლა როგორ შეირჩევიან პაციენტები. ანუ პაციენტების შერჩევა არის ესეთი, უნდა იყოს აუცილებლად გრეივსის დაავადება და თუ არ არის დიაგნოსტირებული და აქვს გამოხატული თირეოტოქსიკოზის ჭივილები, ჩვენს კლინიკაში ვთავაზობთ უფასოდ გამოკვლევებს ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონებს და ანტისხეულებს. საჭიროების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ექიმთან უფასო ვიზიტის შედეგად ხდება გასაუბრება და თუ საჭიროება არის აღნიშნული ჰორმონების, რაც აქვს როგორც წესი გაკეთებული, მოაქვს პაციენტს ჩვენ განსაზღვრავთ საჭიროებას და პირველ ეტაპზე იმისთვის, რომ თუ გვაქვს ეჭვი და თქვათ ეს საკმაოდ ძვირადღირებული ის ანტისხეულის ანალიზი, anti-TSH-ერი, ესე ქვია ამ ანალიზს, რომელიც საკმაოდ ძვირადღირებული ანალიზია, საჭიროების შემთხვევაში ამ ანალიზსაც ვაკეთებთ უფასოდ. საკმაოდ სერიოზული შეღავათია, თვითონ ძალიან ხშირად ექიმები აგზავნიან აღნიშნული კვლევისთვის პაციენტს, მხოლოდ რა თქმა უნდა იმ შემთხვევაში თუ არის უკვე გრეივსის დაავადება, ხშირად აი ეს ანტისხეულის ანალიზი ესე ყველა კლინიკაში თქვათ ვერ კეთდება და ამიტომ შესაძლოა იყოს დადასტურებული მხოლოდ თირეოტოქსიკოზი, ანუ გაკეთებული იყოს ანალიზი, სადაც ფარისებრი ჯირკვლის ფუნქცია არის გააქტიურებული და ჩვენ გავაკეთებთ ანტისხეულის ანალიზს სრულიად ისე უსასყიდლოდ უფასოდ. დიდი მადლობა ჩვენ მსმენელს კიდევ ერთხელ მინდა ვუთხრა, რომ კლინიკა ინმედიცში უფასოდ შეგიძლიათ ჩაერთოთ კვლევაში და ჩაიტაროთ გარკვეული სკრინინგული კვლევები, თუ გაქვთ სიმპტომატიკა გრეივსის დაავადების, ძალიან კარგად მოგვიყვა კაბატონმა ნინომ ამის შესახებ. დამატებითი ინფორმაციისთვის შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ პირადში და დაგვიწეროთ კომენტარები. ყველას გისურვებთ ჯანმრთელობას. კაბატონ ნინოს კი ძალიან დიდი მადლობა ამ უმწურავი პასუხისთვის. ამ თემაზე გავაგრძელოთ საუბარი. მე მინდა რჩევა მისცეთ ჩვენ მსმენელს. ფარისებრი ჯირკვლის დაავადების დიაგნოსტიკა ნებისმიერი დაავადება, რომელიც ჩვენ ჩამოვთვალეთ ლაბორატორიულ კვლევასაც გულისხმობს და მინდა ვურჩიოთ როგორ მოემზადნონ ამ კვლევებისთვის. არის გავრცელებული იგივე მითია თუ რეალობის ესე ვთქვათ სფეროდან, უნდა იყოს უზმოზე პაციენტი, არ უნდა კონდეს ჰორმონი მიღებული, ვთქვათ გენდერული ქალბატონების შემთხვევაში შესაძლოა ციკლის ფაზებთან იყოს დაკავშირებული ანალიზის ჩაბარება და ასე შემდეგ, რომ უთხრათ როგორ მოემზადონ, თუ აქვს რამე ფაქტორს მნიშვნელობა, რომ ანალიზის პასუხიც იყოს შესაბამისად სწორი და სწორი მკურნალობაც დაინიშნოს შემდგომ. ბატონო. რაც შეეხება პირველ რიგში დავიწყოთ იმით, უნდა კონდეს თუ არა დილით მიღებული ეს ჰორმონი ლევოთიროქსინი, ეუთიროქსინი, ელთიროქსინი. სასურველია რომ არ კონდეს ვინაიდან გავლენას ახდენს თავისუფალი თიროქსინის ფრაქციაზე, შესაძლოა თუ გვეჩქარება და TSH-ის ანალიზს ვაკეთებთ, არ იქონიოს გავლენა, თუმცა ჩვენ ყოველთვის ვაფრთხილებთ, რომ ანალიზის დღეს არ დალიოს, რადგან როგორც წესი თავისუფალი თიროქსინის ფრაქციაც გვჭირდება კომბინაციაში იმისთვის, რომ უფრო სრულყოფილი კვლევა გქონდეს ჩატარებული. ამიტომ ანალიზის დღეს სასურველია რომ პრეპარატი არ მივიღოთ დილით. უზმოდყოფნა აღნიშნულ ანალიზს არ სჭირდება, არც განსაკუთრებული დღის მონაკვეთს არ აქვს დიდი მნიშვნელობა, ნუ არის საუბარი, რომ შესაძლოა დღის პირველ ნახევარში დილით უკეთესი იყოს, მაგრამ არ არის ესეთი მნიშვნელობა. არ აქვს გარკვეული მნიშვნელობა ამას, არც ციკლისთან არ არის menstrual ციკლთან არ არის, ციკლის ფაზებთან არ არის დაკავშირებული, ანუ პრეპარატის სასურველი არ კონდეს მიღებული და უზმოდყოფნა არ არის, არც უზმოდყოფნა და არც ციკლის ფაზები არ არის მნიშვნელოვანი. მხოლოდ პრეპარატი არ უნდა კონდეს მიღებული. კი ბატონო, პრეპარატი არ უნდა კონდეს მიღებული, როდესაც ვაბარებთ ჰორმონებზე ანალიზს. ხშირად ასევე არღებულობენ სხვა პრეპარატებს ხოლმე, წნევის დამწევს, მაგალითად, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, რაღაც ერთი და იგივე დროს იყოს მიღებული. არავითარი გავლენა არ აქვს, ანუ წნევის დამწევ პრეპარატს ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონებზე და სხვა ანალიზებზეც და თუ მისაღებია ის პრეპარატი უნდა მიიღოს. ანუ ყველა წამალს რა თქმა უნდა არ ეხება ეს.
ხო? კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან კარგი რჩევა იყო. ბევრს გამოადგება დარწმუნებული ვარ, ვისაც სჭირდება. ახლა მინდა 2 სიტყვით შევეხოთ ფარისებრი ჯირკვლის სხვა დაავადებებს. თქვენ ახსენეთ ჰიპერთირეოზი და ჰიპოთირეოზი, ანუ გაძლიერებული ფუნქციის და შემცირებული ფუნქციის. ამასთან დაკავშირებით თუ შეგიძლიათ გითხრათ სიმპტომატიკა, რა დაავადებები იწვევს ამ ყველაფერს და ასე შემდეგ. ძალიან ფართო შეკითხვა. ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის მიხედვით ყოფთ დაავადებებს ფუნქციის დარღვევის მიხედვით და სტრუქტურის დარღვევის მიხედვით. ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის დაქვეითება ან მომატება შეიძლება გქონდეს ან ნორმალური ფუნქციის ფონზე გქონდეს, როგორც აღნიშნეთ, უკვე კვანძოვანი ჭიყვი. ფუნქციის დაქვეითების ყველაზე ხშირი გამომწვევი არის აუტოიმუნური თირეოიდიტი, ანუ ჰაშიმოტოს თირეოიდიტი, როდესაც ანტისხეულები ეტაპობრივად აზიანებს ფარისებრი ჯირკვალს, ნელ-ნელა ქვეითდება ფუნქცია და მას სჭირდება ჰორმონჩანაცვლებითი თერაპია, ანუ ლევოთიროქსინის დანიშნვა, რომელიც საკმაოდ ხშირად მთელი ცხოვრების განმავლობაში ამისაღები, თუმცა არ ნიშნავს იმას, რომ დავნიშნეთ პრეპარატი და ვერასდროს ვერ მოვხსნით. შესაძლოა არსებობდეს ესე ტრანზიტორული ჰიპოთირეოზი, ანუ დროებით მოიხსნას, მაგრამ თუ ანტისხეულების ტიტრი მაღალია, გარკვეული პერიოდულობით 6 თვეში ერთხელ, მინიმუმ წელიწადში ერთხელ აუცილებლად მნიშვნელოვანია კონტროლი იმისთვის, რომ მეორედ არ თუ დაფიქსირდება დროულად დავიწყოთ მკურნალობა. რაც შეეხება ფუნქციის მომატებით, ფუნქციის დაქვეითების სიმპტომები უკვე როგორც ვთქვით, ეს არის საერთო სისუსტე, მოტენთილობა, კანის სიმშრალე, თმის წონა, ფრჩხილების წრეოდობა, შეშუპება, ზოგადის უფრო მეტად სახის არეში დილის საათებში. წონა, როგორც აღნიშნეთ, უკვე წონაში მატება, თუმცა რა თქმა უნდა, ყველა წონის მატება არ არის ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის დარღვევასთან კავშირში. დეპრესიული განწყობა მნიშვნელოვნად უკავშირდება ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის დაქვეითებას, კუჭის მოქმედების დარღვევები, უმეტესად ყაბზობა და მენსტრუალური ციკლის დარღვევა. საკმაოდ ხშირად არის აღნიშნული მიზეზი ფარისებრი ჯირკვის ფუნქციის დაქვეითება და ხშირად მხოლოდ მისი მკურნალობის შედეგად ხდება აბსოლუტურად რეგულარობის აღდგენა. რაც შეეხება ფუნქციის მომატებას. აქვე მინდა ჯერ ჰიპოთირეოზზე დავამატო, რომ როგორც თქვით, იმდენად ეტაპობრივად მიმდინარეობს და შესაძლოა ისეთ ჩივლებში გადავიდეს, რომ ხშირად პაციენტი შეიძლება პირდაპირ მივიდეს, ვთქვათ, ნევროლოგთან, ან მიმართოს რევმატოლოგს, იმიტომ რომ უკვე ტკივილი აქვს სახსრების მიდამოში, ვერ გადაადგილდება, იმდენად გამოხატული სისუსტეა შორწასულ შემთხვევაში, რომ კუჭირს გადაადგილება. გამოხატული შეშუპება, ხმის ტემბრის ცვლილებას. სამწუხაროდ ახლაც ხვდებით მსგავს მძიმე ჰიპოთირეოზებს, როდესაც ხმის დაბოხება ხდება, თუ არ მოხდა მკურნალობის დაწყება, ეს მიგვიყვანს სამწუხაროდ ლეტალურ გამოსავალს. ჰიპოთირეოიდულ კომა არსებობს ესეთი და აქამდეც მიგვიყვანს. ამიტომ ნიშნულოვანია ძალიან გარკვეული სკრინინგული კვლევით და თუნდაც იმ მძიმე სიმპტომების შემთხვევაში სხვა კვლევებთან ერთად აუცილებლად გავიკონტროლოთ ფარისებრი ჯირკვის ფუნქცია. რაც შეეხება ფუნქციის გაძლიერებას, მიზეზი, ყველაზე საკმაოდ ხშირი მიზეზი არის, როგორც უკვე აღნიშნეთ, გრეივსის დაავადება. გრეივსის დაავადების გარდა არსებობს ესეთი ტოქსიური ადენომა, როდესაც ერთ-ერთი კვანძი იწყებს აქტიურად ფუნქციონირებას. სიმპტომები ყველა შემთხვევაში ერთი და იგივეა, თუმცა უმნიშვნელოვანესია სწორი დიაგნოზის დასმა, რადგან მკურნალობა აბსოლუტურად განსხვავდება ერთმანეთისგან. არის ესეთი ქვემწვავე თირეოიდიტი, მწვავე თირეოიდიტი, ანუ ფარისებრი ჯირკვლის ანთება, ვირუსული ანთება და ბაქტერიული ანთება, რომელიც მიმდინარეობს ტკივილით, მნიშვნელოვნად გამოხატული ტკივილით, შეშუპებით კისრის წინა ზედაპირზე. ულტრაბგერითი კვლევით გვაქვს გამოხატული საკმაოდ დიდი ზომის კვანძოვანი წარმონაქმნები, როგორც სიტყვა გვეუბნება ქვემწვავე და მწვავე, ეს არის დროებითი, ანუ მკურნალობის დანიშვნის შემთხვევაში, სწორი მკურნალობის შემთხვევაში სიმპტომების ალაგება ხდება და ძალიან ხშირად ფუნქცია უბრუნდება ნორმას. თუმცა უმნიშვნელოვანესია სწორი მკურნალობა და განმასხვავოთ ქვემწვავესგან, ანუ ბაქტერიული და ვირუსული თირეოიდიტი, რადგან ბაქტერიული თირეოიდიტი საკმაოდ თქვათ საფრთხეს იძლევა იმის, რომ განვითარდეს შემდეგ სეფსისი, გართულდეს და დროულად მოხდეს სწორი ანტიბიოტიკოთერაპიის დაწყება. და არსებობს ესეთი ჩუმი თირეოიდიტიც, როდესაც ტკივილი არ გვაქვს კისრის წინა ზედაპირზე, გვაქვს თირეოტოქსიკოზის ჩივილები,
ანუ წონის კლება, ოფლიანობა, შინაგანი კანკალი, ხელების კანკალი, რომელიც უკვე აღნიშნეთ, აფოშინაგანი აფორიაქება, მოუსვენრობა, ჩავატარებთ კვლევებს, არ არის არც გრეივსის დაავადება, არც ქვემწოვე თიროიდიტი, არც ტკივილი კისრის წინა ზედაპირზე, ჩუმად მიმდინარე ანთებითი პროცესი, რომელსაც ასევე სპეციფიური მკურნალობა ინიშნება და ხშირად ან ფუნქციის აღდგენა ხდება, ან საკმაოდ ხშირად ფუნქციის დაქვეითება, საკმაოდ გარკვეული მოკლე პერიოდის შემდეგ. ასევე აქვე უნდა აღნიშნოთ ამ ჰაშიმოტოს თიროიდიტი, რომელიც ერთ-ერთი ძირითადი გამომწვევი მიზეზია ფარისებრი ჯირკვის ფუნქციის დაქვეითების, ანუ ჰიპოთიროოზის დაავადების საწყის ეტაპზე შესაძლოა მიმდინარეობდეს სუბუქი ტოქსიკოზით, რომელსაც ჰაში ტოქსიკოზი ეწოდება და რომელიც შესაძლოა თავისით მკურნალობის გარეშეც ალაგდეს. ხშირად გვიყვებიან პაციენტები, რომ თქვა 3-4 თვის წინ ჰქონდათ ეს გულის თემის აჩქარება, ტემპერატურის მატება გამოვრჩა, ფუნქციის გაძლიერებასთან ახლავს სხეულის ტემპერატურის მატება ხშირად. მაღალდიტრებამდე თუ 37 არა ესეთი 37 და 17-9-მდე აუხსნელი ტემპერატურის მატება და შემდეგ მოხდა დაქვეითება. ანუ ჩვენ ტოქსიურ ფაზაში ვერ დავიჭირეთ და მოხდა პირდაპირ დაქვეითება, თუმცა ხშირად მოგვართავენ აღნიშნულ ხაში ტოქსიკოზის ფაზაშიც. კი ბატონო, დიდი მადლობა. ამომწურავი პასუხი იყო ნამდვილად, საინტერესო პასუხი გამოვიდა. აქვე მინდა გითხოთ, მკურნალობის პროცესში კვება და ცხოვრების სტილი რამდენად მნიშვნელოვანია წარმატებული მკურნალობისთვის? ენდოკრინული დაავადების წარმატებული მკურნალობისთვის ზოგადად ჩვენთვის ურთულესი დაავადება მკურნალობის კუთხით არის სიმსუქნე, თუმცა ფარისებრი ჯირკვის მართვაში ესეთი გადამწყვეტი მნიშვნელობა ნამდვილად არ აქვს მკურნალობას, როგორც ვთქვათ, სხვა შემთხვევაში. კვება ზოგადად მნიშვნელოვანი არის წონის კლება, ჯანსაღი ცხოვრების წესი იმისთვის, რომ შემდეგ არ განვითარდეს სხვა დაავადებები, რაც ფარისებთან ვთქვათ, არ არის კავშირში, თუმცა უნდა აღნიშნოთ იოდის დეფიციტი, რომელიც იყო წლების წინ საქართველოში იოდ დეფიციტური რეგიონი ვიყავით და გარკვეულ ასაკამდე პროფილაქტიკური დოზით ინიშნებოდა იოდის, შემდეგ ვაძლევდით რეკომენდაციას იოდიზირებული მარილის მოხმარების შესახებ, თუმცა უკვე საკმაოდ დიდი ხანია მარილი ჩვენს ქვეყანაში არის მხოლოდ დაახლოებით 10 წელი არის, 7-8 წელი არის, რომ საქართველოში მარილი გვაქვს მხოლოდ იოდიზირებული კანონმდებლობით, ეს ენდოკრინოლოგების ინიციატივით მოხდა და იოდის დეფიციტის პრობლემა საქართველოში ნამდვილად არ დგას. ამიტომ დამატებით რეკომენდაციებს არასდროს არ ვიძლევით, როგორც ადრე ვიძლეოდით, რომ თქვათ საკვებს მოვაყაროთ მარილი მხოლოდ მომზადების შემდეგ, იქიდან გამომდინარე, რომ არა იოდიზირებული მარილი არ არსებობს, ანუ იოდის დეფიციტის პრობლემა ნამდვილად მოგვარებულია. შედარებით ახალი თემა არის სელენი, მიკროელემენტი სელენი, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიკროელემენტია ფარისებრი ჯირკვლისთვის, ფერმენტების აქტივაციაში მონაწილეობს და სელენის დეფიციტი გვაქვს ევროპაში. შესაბამისად, საქართველოშიც ფართომასშტაბიანი კვლევა ჩატარებული არ არის, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ კლინიკას გვაქვს ფუფუნება გავაკეთოთ ეს ანალიზი, რაც საკმაოდ იშვიათად ხდება საქართველოში, ფიქსირდება საკმაოდ ხშირად. შესაძლოა ვთქვათ, რომ 70-80% შემთხვევაში სელენის დეფიციტი არ იქნება კი და კიდევ არის ესეთი მოსაზრება, რომ სელენი ზოგადად სიმსივნის წარმოქმნის საწინააღმდეგოდ მუშაობს. არის ესეთი მოსაზრებაც გავრცელებული და ხშირად ნიშნავენ ხოლმე რატომღაც იღებენ ბიოდანამატის სახით საპროფილაქტიკოდ. ეხლა არ ვიცი ეს რამდენად ეფექტური შეიძლება იყოს, მაგრამ მოსაზრება, თუმცა ჭარბის სელენის შემთხვევაში არის ანალოგიური მოსაზრება, რომელიც ჯერჯერობით მხოლოდ მოსაზრებებია და კვლევებით დადასტურებული არ არის, ამიტომ მე არავის არ ვურჩევ პროფილაქტიკის სახით მიღებას, სასურველია გაკონტროლდეს ანალიზი, საკმაოდ ხშირად ნორმისა და ზღვართან გვაქვს იმ შემთხვევაში თუ დანამატის სახით ხშირად ხდება მიღება. აქვე უნდა აღნიშნოთ, რომ ესეთი ბრაზილიური თხილის შემადგენლობაში შედის სელენი ზოგადად და ნებისმიერი მიკროელემენტი უნდა გქონდეს ნიადაგში იმისთვის, რომ დეფიციტი არ იყოს, როგორც იოდი, მათ შორის ნიადაგი უნდა იყოს იოდით მდიდარი და საკვებშიც ნებისმიერ საკვებში გვექნება ზომიერი რაოდენობით იოდი. ანალოგიურად არის სელენი. მაგრამ ერთ-ერთი გამონაკლისი ესეთი სტატიებით საინტერესო
შემთხვევა, რომ მიუხედავად იმისა, ნიადაგში არის თუ არა დეფიციტი, ბრაზილიურ თხილში სელენის შემადგენლობა საკმაოდ მაღალია. იმდენად მაღალი, რომ შესაძლოა ზედმეტად მიღების შემთხვევაში სელენით ინტოქსიკაციაც კი განვითარდეს. ამიტომ თუ ეს დიდი ზომის თხილია, ძალიან სასარგებლოა, თუ მივიღებთ დღეში 1 ან 2 არა სისტემატიურად, შესაძლოა სელენის დეფიციტის პრობლემაც მოგვარებული კონდეს. კი ბატონო, უნდა გადავაჭარბოთ. გასაგებია, დიდი მადლობა, ძალიან კარგი რეკომენდაცია იყო, რაც შეეხება ორსულობის პერიოდში ფარისებრი ჯირკვლის მართვას, დაავადებების მართვას. არ ვაწყდებით რამე სირთულეებს აქ ამ პრეპარატებთან დაკავშირებით, ან შეიძლება თუ არა პროვოცირება მოხდეს და პირიქით დაავადება გართულდეს, ეს მინდა რომ გითხრათ. ორსულობის პერიოდში გვაქვს განსხვავებული მართვა, არც სირთულე ნაკლებად, თუმცა ისეთი უფრო სხვა მაჩვენებლები ითვლება დარღვევად. ანუ ის მაჩვენებელი, რომელიც არა ორსულთან ჩაითვლება ნორმად, ორსულის შემთხვევაში ითვლება ფუნქციის დაქვეითებად და ინიშნება ლევოთიროქსინი იმისთვის, რომ ნაყოფი არ დაზარალდეს, ვინაიდან უმნიშვნელოვანესია განსაკუთრებით პირველ და მეორე ტრიმესტრში ნაყოფისთვის დედა არ იყოს ჰიპოთიროიდულ მდგომარეობაში, ამიტომ უფრო მკაცრად ვუდგებით და ძალიან ხშირად აღმოჩნდება, რომ ორსულობის პერიოდში დაინიშნა ლევოთიროქსინი, მთელი ორსულობის განმავლობაში ღებულობდა და მშობიარობის შემდგომ მისი საჭიროება აღარ იყო. ეს არ არის ყოველთვის ასე, რა თქმა უნდა, მშობიარობის შემდგომ აუცილებელია დოზა განახებდეს და გადაკონტროლდეს, თქვათ 8 კვირაში, 6-8 კვირის შემდეგ, რადგან ასევე ძალიან ხშირია მშობიარობის შემდგომი თირეოიდიტი. განსაკუთრებულ სირთულებს სწორედ უფრო მეტად მშობიარობის შემდგომ ვაწყდებით ხოლმე, როდესაც აუხსნელად ხდება ფუნქციის დაქვეითება ან პირიქით მშობიარობის შემდგომ პერიოდში და ცოტა რთულად სამართავად მიდის. თვითონ ორსულობის პერიოდში გვჭირდება ყურადღების გამახვილება, აქტიური კონტროლი, პირველ ტრიმესტრში 4 კვირაში ერთხელ იმისთვის, რომ არ მივაწოდოთ, უფრო სწორედ მივაწოდოთ სწორი დოზა ორსულს და არ დაზარალდეს ნაყოფი, ხოლო მშობიარობის შემდგომ არის ეს, თქვათ, სირთულე არის ასევე თუ გრეივსის დაავადების მქონე ქალბატონი დაორსულდა. რადგან გრეივსის დაავადება თვითონ არ იწვევს შვილოსნობის ფუნქციის დარღვევას, ნივთიერებათა გაძლიერებით მიმდინარეობს და საკმაოდ ხშირად შეიძლება დადგეს ორსულობა. ორსულობის პერიოდში აღნიშნული პრეპარატის მიღება, რომელიც სამკურნალოდ გამოიყენება, შესაძლოა და მაზიანებელი იყოს ნაყოფისთვის, ამიტომ ცვლით პრეპარატს, სხვა პრეპარატით პროპილთიურაცილი, ანუ ესეთი პრეპარატია, თიამაზოლი იცვლება სხვა პრეპარატით, თუმცა იმას თავის თქვათ უარყოფითი აქვს, ანუ სირთულე გვაქვს ტოქსიკოზის მართვის შემთხვევაში ნამდვილად ორსულობის დროს. გასაგებია, დიდი მადლობა და რადგან ახსენეთ, რომ გრეივსის დაავადება არ იწვევს შეფერხებას დაორსულების, თუ არის რომელიმე დაავადება, რომელიც იწვევს შეფერხებას დაორსულობის, ანუ შვილობას. რა თქმა უნდა, ფუნქციის დაქვეითება ნამდვილად იწვევს ორსულობის დაორსულების პრობლემას, ესე ვთქვათ, შვილოსნობის ფუნქციის დარღვევა, მით უმეტეს თუ არის გამოხატული ჰიპოთირეოზი, ანუ ფუნქციის მკვეთრი დაქვეითება, თუმცა აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს არ არის 100%-იანი. საკმაოდ მქონია ესეთი შემთხვევები, რომ საკმაოდ გამოხატული ჰიპოთირეოზის დროს დგება ორსულობა, რაც ნაყოფისთვის არის უარყოფითად არის კონდეს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ორსულობის დაგეგმვისაც გაკონტროლდეს ფარისებრი ჯირკვლის ფუნქცია, რადგან სუბკლინიკური ჰიპოთირეოზი, როგორც აღნიშნეთ, ჩივილებს არ იწვევა, რაც არ იძლევა ორსულობის დაგეგმვისთვისაც და ალბათ როდესაც პრობლემატურია დაორსულება, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა, პირველ ეტაპზე საკმაოდ ხშირად არ დგება ორსულობა ჰიპოთირეოზის მკურნალობის შემთხვევაში, ძალიან დროულად ხდება ხოლმე, ანუ გამოსწორება ამ პრობლემის, მხოლოდ
ფარისებრი ჯირკვის ფუნქციის მოწესრიგების შემთხვევაში. კი ბატონო, დიდი მადლობა. თქვენ საუბრის პროცესში ლევოთიროქსინი ახსენეთ რამოდენიმეჯერ სამკურნალო პრეპარატი, რომელიც სხვადასხვა სახელწოდებით გამოიყენება ფარისებრი ჯირკვის დაავადებების მკურნალობაში. და იმიტომ რომ ძალიან ბევრი პათოლოგიის დროს ინიშნება, რა თქმა უნდა, სხვადასხვა დოზებით და ასე შემდეგ, გარკვეულ მოსახლეობაში ეს იწვევს შეშფოთებას და მოგმისმენია ასეთი მოსაზრება, რომ ყველას ერთი და იგივე პრეპარატს უნიშნავენ და ეს რა არის, რა მკურნალობა, რატომ ხდება ასე. ამაზე მინდა რომ ვუპასუხოთ ჩვენს მსმენელს ამასთან დაკავშირებით. ლევოთიროქსინი, ანუ თქვათ ჩვენ რომ მიხვდეს უფრო მოსახლეობა ევთიროქსი, ელთიროქსი, სხვადასხვა სახელწოდებით არის გაყიდვაში. ინიშნება საკმაოდ ხშირად, რადგან აუტოიმუნური თიროიდიტი, იგივე ჰაშიმოტოს თიროიდიტი არის ძალიან გავრცელებული დაავადება. ამ დაავადების დროს ფუნქცია ქვეითდება და ფუნქციის დაქვეითების შემთხვევაში, რა თქმა უნდა, არჩევის პრეპარატი გვაქვს ლევოთიროქსინი. რა თქმა უნდა, ყველა ფარისებრი ჯირკვის დაავადების დროს ეს პრეპარატი არ ინიშნება, მაგრამ უფრო ხშირად გვაქვს ფარისებრი ჯირკვის ფუნქციის დაქვეითება, საკმაოდ გავრცელებულია როგორც საქართველოში, ასევე მთელ მსოფლიოში ჰაშიმოტოს თიროიდიტი, რაც იწვევს იმას, რომ მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი არა მხოლოდ საქართველოში, ნამდვილად ჩვენს ირგვლივ ძალიან კარგი სამკურნალო პრეპარატია, შეგიძლიათ ექიმს ენდოთ, დალიეთ აუცილებლად და სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი პრეპარატია, მისი შეწყვეტის შემთხვევაში უკვე მოდის ის ჰიპოთირეოზის ჩივილები, რა თქმა უნდა, რაც შეიძლება როგორც უკვე აღნიშნეთ, შესაძლოა იმდენად გაღრმავდეს, რომ იმოქმედოს აბსოლუტურად მთელ ორგანიზმზე და კი ბატონო, ასევე დარწმუნებული ვარ, ყველა ექიმი თავის პაციენტს, როდესაც უნიშნავს ამ პრეპარატს, მოხმარების წესს აუცილებლად აცნობს, მაგრამ მე მინდა რომ თქვენ კიდევ ერთხელ აუხსნათ მიღების წესი ამ პრეპარატის, როგორია ჩვენ მსმენელს. უნდა მოხდეს ამ პრეპარატის მიღება უზმოზე, მშიერ კუჭზე, ცოტა სათუთი პრეპარატი იმ კუთხით რომ ჭირდება მშიერი კუჭი რომ მოხდეს მარტივად შეწოვის პრობლემა შესაძლოა კონდეს და 1 საათის განმავლობაში არ უნდა მივიღოთ საკვები, მათ შორის ჩაი, ყავა და ეს წყლის მიღება რა თქმა უნდა შეიძლება. ხშირად ამბობენ მინიმუმ 40 წუთის შემდეგ თუ ვერ ხერხდება, თქვათ 1 საათიანი შუალედის დაცვა, შესაძლოა 40 წუთის შემდეგ მოხდეს საკვების მიღება. არის ჩატარებული ესეთი კვლევა, რომ შეადარეს 9 საათით ადრე მიღებული თიროქსინი, ლევოთიროქსინი 1 საათით ადრე მიღებულ თიროქსინს, ხშირად ხდება დანიშნულებაში, თქვათ 9 საათით ადრეც ინიშნება ხოლმე, თუმცა აღმოჩნდა, რომ 1 საათიანი შუალედი უფრო უკეთეს გავლენას ახდენს მის შეწოვაზე, უფრო კონცენტრაციით ხდება შეწოვა. უკეთესად ხდება შეწოვა. ზოგჯერ ეშლებათ ხოლმე პაციენტებს და გონიათ, რომ ზუსტად 1 საათში უნდა მიიღონ საკვები, არანაირად თავადია 1 საათის განმავლობაში არ მიიღონ, შემდეგ 40-60 წუთი უნდა გავიდეს. აქ არის კიდევ ერთი დეტალი, რაც ხშირად გავიწყდება ხოლმე, ეს არის კუჭის დამცავი პრეპარატები, ომეპრაზოლის ჯგუფის, პანტოპრაზოლი, რა ვიცი, ნოლპაზა, ძალიან ბევრი პრეპარატია კუჭის დამცავად, ხშირად თვითნებურად იღებენ ჩვენი მოსახლეობის ჩვენი პაციენტები. უნდა იყოს დაშორებული თიროქსინიდან მინიმუმ 4 საათით. ანუ უზმოზე თუ მივიღებთ თიროქსინს, აღნიშნული ჯგუფის პრეპარატი უნდა მივიღოთ მინიმუმ 4 საათის შემდეგ. უფრო მეტად თუ იქნება მოშორებული, უფრო უკეთესი. ამიტომ თუ გასტროენტეროლოგი არ არის წინააღმდეგი, ხშირად უხსნი პაციენტს, რომ სასურველია თიროქსინი მივიღოთ უზმოზე და ეს თქვათ კუჭის დამცავი პრეპარატი მივიღოთ საღამოს ძილის წინ. თუ გარკვეული პირობების გამო ვერ ახერხებს ადამიანი დილით უზმოზე აღნიშნული 1 საათიანი შუალედის დაცვას თიროქსინის მიღებისთვის, მაშინ შეიძლება გადავიტანოთ თიროქსინი საღამოს ძილის წინ, ბოლო კვებიდან გასული უნდა იყოს მინიმუმ 3 საათი, იმისთვის რომ კუჭი იყოს გარანტირებულად ცარიელი, დაცლილი. თუ დაავიწყდა დალევა? თუ დაავიწყდა, არ არის შესაძლოა ვთქვათ ორმაგი დოზის მიღებაც, მაგრამ ერთი დღე დავიწყებით, ხა არაფერი განსაკუთრებული არ შავდება, შეუძლია მეორე დღიდან ჩვეულებრივ გააგრძელოს მიღება. ასევე მნიშვნელოვანია რკინის და კალციუმის შემცველი პრეპარატები
პრეპარატები ასევე ხელს უშლის თიროქსინის შეწოვას და ასევე უნდა იყოს დაცილებული მინიმუმ 3-4 საათით. ამიტომ საკმაოდ ხშირად ვინიშნება ჩვენი დაავადებების დროს ოსტეოპოროზის ასაკში ქალბატონებთან კალციუმი თითქმის მუდმივად უნდა იცოდნენ, რომ კალციუმი უნდა მიიღონ სადილის ან ვახშმის შემდეგ. მაქსიმალურად იყოს დაცილებული ან რკინის დეფიციტები გვაქვს საკმაოდ ხშირად. ასეთ შემთხვევაშიც რკინა უნდა მივიღოთ სადილის ან ვახშმის შემდეგ, რადგან ხშირად მოდის პაციენტი, რომელიც საკმაოდ მაღალ დოზა თიროქსინს ღებულობს და ანალიზით გვაქვს მკვეთრად გამოხატული ჰიპოთიროზი. აქ ჩვენ უკვე ვიცით, რომ მიღების წესია დარღვეული ან რაღაცა როგორც წესი კუჭის დამცავს ღებულობს და ამაზე ვერ გაამახვილა ყურადღება. სრულად უშლის ლევოთიროქსინის შეწოვას დილით მიღებული კუჭის დამცავი პრეპარატი. კი ბატონო, დიდი მადლობა. კიდევ ერთი კითხვა ამასთან დაკავშირებით, ერთხელ დანიშნული დოზის მიღება რამდენი ხანი შეიძლება? ანუ რამდენ ხანში უნდა მივაკითხოთ კიდევ ექიმს, რომ გადამოწყვეს მდგომარეობა და დარეგულირდეს პრეპარატის მისაღები დოზა. საწყის ეტაპზე, როდესაც ვნიშნავთ პრეპარატს, აუცილებლად მის ეფექტურობას ვამოწმებთ 4-6 ან 8 კვირის შემდეგ მაქსიმუმ ესეთი დიაპაზონი გვაქვს. მე ვირჩევ ხოლმე 6-8 კვირის შემდეგ, რომ იმოქმედოს პრეპარატმა კარგად შევამოწმოთ ვისი ეფექტურობა, შესაძლოა დოზა იყოს მოსამატებელი ან დასაკლები ან აღნიშნული დოზა აღმოჩნდეს ეფექტური დოზა. მას შემდეგ რაც მივიღებთ ეფექტურ დოზას, ანუ ჩვენთვის დამახმაყოფილებელ ანალიზს, შესაძლოა უკვე რომ დავიბაროთ თქვათ 3 თვის შემდეგ 6 თვეში ერთხელ უკვე 6 თვეში ერთხელ. რა თქმა უნდა. პირველ ეტაპზე დადგენილი არის დოზა უკვე. რა თქმა უნდა 6 თვეში ერთხელ და თუ ხდება ესე რომ 6 თვეში ერთხელ სტაბილურად ყოველთვის გვაქვს ანალიზი ნორმის ფარგლებში ერთი და იგივე დოზაზე, მაშინ შესაძლებელია წელიწადში ერთხელაც მოვახდენოთ თირეოტული სტატუსის გაკონტროლება. ესეთია. თუმცა თუ ჩივილები წამოვიდა, თუ დაგეგმილი გვაქვს 1 წლის შემდეგ კვლევა, მაგრამ წამოვიდა, რა თქმა უნდა, აუცილებლად უფრო ადრე უნდა გადავამოწმოთ. კი ბატონო, რამდენად მისაღებია თვითნებური შეწყვეტა ამ პრეპარატის? რა თქმა უნდა, არ არის ნამდვილად მისაღები. რას გამო, ანუ რა სავალალო მოვლენებს გამოიწვევს როგორც? თვითნებური შეწყვეტის შემთხვევაში არის შემთხვევები, აქ სანამ სავალალო შედეგებით დავიწყებ, ყოფილა შემთხვევა, როდესაც თვითნებურად შეწყვიტა პრეპარატი პაციენტმა და შემდეგ კონტროლზე ნორმაში ქონდა ანალიზები, ანუ გაუმართლა ესე ვთქვათ, იმ თვითნებური შეწყვეტის მიუხედავად, ანუ დროებით იყო დანიშნული პრეპარატი, მოწესრიგდა და აღდგა ფარისებრი ჯირკვლის ფუნქცია და ფარისებრის ფუნქცია ვიზიტზე გვაქვს ნორმის ფარგლებში. ვაკონტროლებთ 6 თვეში ერთხელ, თუ არ გვეითდება, ისევ შეგვიძლია წელიწადში ერთხელ კონტროლზე გადავიდეთ, მაგრამ უხშირეს შემთხვევაში, ყველაზე ხშირ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, თვითნებური შეწყვეტის შემთხვევაში ვითარდება ისევ ჰიპოთირეოზის, ანუ ფარისებრი ჯირკვლის ფუნქციის დაქვეითების სიმპტომები. წამოვა შესაძლოა ვერც იგრძნოს, როგორც უკვე აღვნიშნეთ, ეტაპობრივად შეეჩვიოს ორგანიზმი და ისევ გვიან მიმართოს ექიმს, რადგან არ ჩათვალოთ, თქვათ, თუნდაც თმის ცვენა, ისეთი საყურადღებო და ან კანის სიმშრალე, ძალიან ხშირად ამბობენ, მე მშრალი კანი მაქვს უბრალოდ, ასე თმა ყოველთვის ასე ვციო და ამიტომ თუ თვითნებური შეწყვეტის გადაწყვეტილებას მიიღებს მაინც ვინმე, აუცილებელია 4-6 კვირაში მინიმუმ გადაიკონტროლოს ფარისებრი ჯირკვლის ფუნქცია იმისთვის, რომ გასაგებია. არ მივიდეთ სავალალო შედეგებამდე და არ დავაგვიანოთ ძალიან განახლება მედიკამენტის. გასაგებია. კიდევ ერთი კითხვა პრეპარატთან დაკავშირებით და აღარ შეგაწუხებთ ამასთან დაკავშირებით, ან ჭარბი დოზით მიღებამ რა შეიძლება რომ გამოიწვიოს? ჭარბი დოზით მიღება გამოიწვევს იგივე სიმპტომებს, რასაც იწვევს თირეოტოქსიკოზი. ანალოგიურ აბსოლუტურად იატროგენული თირეოტოქსიკოზიც ქვია ამას. გულის თემის აჩქარება, არტერიული წნევის მატება, გულის ფრიალს ამბობენ ხშირად და ჰაერის უკმარისობა. წონის კლება ახლა ისეთი გამოხატული ნაკლებად არის ხოლმე, მაგრამ მაინც თვალების სიმპტომატიკას, რა თქმა უნდა, ეს ჭარბი დოზირება არ იწვევს, თუმცა გაჩნია ანამნეზში თუ იყო, თქვათ, ეს პრობლემა შეიძლება თვალების მხრივ მდგომარეობაც გაამწვავოს. თუმცა აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ შედარებით ჭარბი დოზა პრეპარატის ჩვენ თვითონ გვჭირდება ხოლმე ფარისებრი ჯირკვლის კიბოს პოსტოპერაციულ მართვის პერიოდში, შემთხვევაში თუ ფარისებრი ჯირკვლის კიბოს ზომა
იყო საკმაოდ დიდი ლიმფურ კვანძებში ქონდა მეტასტაზები, ესეთ შემთხვევაში რეკომენდებულია სუპრესიული თერაპია, შედარებით ჭარბი დოზებით მკურნალობა, თუმცა ისეთ დონემდე, რომ პაციენტს არ ვავნოთ მის გულსიზრდელთა სისტემას, ძალიან მარტივად ხდება ამ ბალანსის შენარჩუნება, იმდენად რომ ვერც გრძნობს პაციენტი ამ ჭარბ დოზას. შეცდომით ჭარბი დოზის მიღების შემთხვევაში შეიძლება არითმიაც განვითარდეს და გულთან დაკავშირებული პრობლემები უმეტად მოეცარი. საკმაოდ სერიოზული. რა თქმა უნდა, საკმაოდ საფრთხილო პრეპარატია, მით უმეტეს თუ კარდიოლოგიური პაციენტია, უფრო მეტად კიდევ განსაკუთრებით და აუცილებლად ყურადღებით უნდა იყოს ჩვენი მსმენელი დოზებთან დაკავშირებით, აუცილებლად ექიმის რეკომენდაციის გარეშე, შეცვლით დოზას და შეწყვეტ მიღებას, აუცილებლად მიმართეთ ექიმს. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის, ასეთი საინტერესო საუბრისთვის, ძალიან კარგი საუბარი გამოვიდა, მე ძალიან მომეწონა, დარწმუნებული ვარ, ჩვენმა მსმენელმაც ინტერესით მოისმინა. ბოლო კითხვა არა, ბოლო ესეთი შეთავაზება მექნება თქვენთვის, როგორც ენდოკრინოლოგის მთავარი რჩევა, რას ურჩევდით ჩვენს პაციენტებს, როდის უნდა მიმართონ აუცილებლად ექიმს და რა არ უნდა გადადონ არასდროს. ზოგადად ჯანსაღი ცხოვრების წესით რეკომენდაციებით ვიწყებ ხოლმე, თუმცა ფარისებრ ჯირკვალთან დაკავშირებით ვურჩევ რომ სკრინინგულად ჩაიტანონ გამოკვლევა, როგორც აღნიშნეთ, ფარისებრი ჯირკვლის ეკოსკოპია და ზორი ჰორმონის ანალიზი ყველა დასრულმა ადამიანმა პირველ ეტაპზე და იმ შემთხვევაში თუ გვაქვს თუნდაც სისუსტე, დეპრესიული განწყობა, რაღაც განსხვავებულ ცხოვრების ხარისხის გაუარესებაზე გრძნობთ, აუცილებლად მიმართოთ ენდოკრინოლოგს, რომ დროულად გამოვავლინოთ და არ გადავდოთ, თქვათ, ეს დაავადების დროული მკურნალობა, რომელიც საკმაოდ ეფექტური იქნება ძალიან ხანმოკლე პერიოდის განმავლობაში. კი ბატონო, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა თქვენ. საინტერესო გადაცემისთვის. მადლობა დიდი. თქვენ კი მადლობა რომ გვიყურეთ, არ დაგავიწყდეთ ჩვენი გვერდის გამოწერა და როგორც ყოველთვის დაგიბრუნდებით ძალიან საინტერესო და აქტუალური თემებით. მადლობა რომ გვიყურეთ.